მე და შოთი მოვდივართ ამსტერდამში. ნუ ფეხით გამოვედით და ხუთი ნუ ან ჩინელი ან ანუ რა დავარქვა, ანუ ან კორეელი ან აზიელი, ხო. ერთი განსხვავებული მათთან ერთად. აი შორიდან რო ატყობ, რო გესმეს, გვესმის, რო არ ველაძე რაღაცა და თან ეხა გვიკვირს, რო ეხა კორეელები მაინდამაინც ეხა ფეხბურთში მაშინ თან და სად ხართ? ამსტერდამში და შოთი თამაშობს აიაქსში. ამ მეექვსეს ვატყობთ, რო ხა ნუ აშკარად არ არის კორეელი, არც ჩინელი და გავს ჩვენ რა, ანუ ქართველს. ხო და ამათთან ერთად არის რა. და მოვიდნენ ესენი, რომ რაღაცა სურათები აქვს შოთისი, ეს ესეთ ის ატკრიტკები თუ რა ქვია ესენი და ნუ აწერს ეხა შოთი ხა და ერთი, ორი ყველასთან გადავიღეთ სურათი და დავდექით ეხა აი ჩვენ როგორც გევართ, ესე დავდექით და ის დგას იქით ცოტა. და მივხვდით ეხა უკვე რომ ქართველია და შოთი ეძახს. მოიცი შენც და მე არ მინდაო.